დღეს ახალი სტილით 18 აპრილს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს წმინდა მოწამეებს აღათოპოდოს დიაკონსა და თეოდულე წიგნის მკითხველს, ღირს პუბლიო ეგვიპტელს, ღირს თეონას, სვიმეონს და ფორბინეს, ღირს მარკოზ ათენელს, სტუდიელ აღმსარებელს, ღირს პლატონს, ღირს თეოდორა თესალონიკელს და მოსკოვისა და სრულიად რუსეთის პატრიარქის იობის წმინდა ნაწილთა აღმოყვანებას. ღირსი მარკოზ ათენელი დაიბადა ათენში, მაგრამ მშობლების გარდაცვალების შემდეგ დატოვა სამშობლო, ეგვიპტეს მიაშურა და თრაკიის მთის გამოქვაბულში დასახლდა. იქ 95 წელი ცხოვრობდა დაყუდებულად. ამ ხნის განმავლობაში არათუ ადამიანები, ფრინველები და ცხოველებიც კი არ უნახავს. მოღვაწეობის პირველი 30 წელი ყველაზე მძიმე იყო წმინდა მოსაგრესათვის. იგი უდაბნოს მცენარეებითა და ზღვის მლაშე წყლით საზრდოობდა. არაწმინდა სულები ცდილობდნენ ეტარი მამის ცდუნებას და უყვიროდნენ, რომ დაეტოვებინა უდაბნო. მაგრამ ლოცვით და მარხვით ხანგრძლივი სულიერი ბრძოლის შემდეგ შეძლო დაემარცხებინა ბოროტი. 30 წლიანი მოღვაწეობის შემდეგ სულიწმინდის მადლით აღივსო წმინდა მეუდაბნოები. მისი სხეული თმით დაიფარა, რაც ყინვისა და სიცხისაგან იცავდა. ამგებელზებს საკვები ჰქონდათ ნეტარ მარკოზთან. უფლის ნები ციცოცხლის მიმწუხრზე მასთან მივიდა აბბა სერაფიონი, რომელსაც მხცოვანმა ბერმა თავისი ცხოვრება უამბა. იგი დაინტერესდა თუ იყვნენ ქვეყნად ისეთი ადამიანები, რომლის შესახებაც უფალი ამბობს, უკე თუ გაქუნდეს სარწმუნოებაი, ვიდარცა მარცვალი მდობისაი, ხუათ მთასა ამას, მიიცვალე ამიერ იქი და მიიცვალოს და არარავის შეუძლებელი იყოს თქვენ მიერ. როგორც კი წმინდა მოსაგრემ ეს სიტყვები წარმოთქვა, დაიძრა და ზღვისკენ გადაიწია. როდესაც ღირსმა მარკოზმა ეს დაინახა, მთას მიმართა: მე არ მიბრძანებია შენთვის ადგილიდან დაძვრა. და მართლაც დაბრუნდა ძველ ადგილას. ეს რომ აბა სერაფიონმა იხილა, პირქვე დაემხო. ამის შემდეგ ის მეუდაბნოემ ტრაპეზზე მიიწვია. საკვები ანგელოზმა მოიტანა. გაგვირებულმა სერაფიონმა თქვა, რომ ასეთი ტკბილი და გემრიელი საკვები არასოდეს ეხმია. მაშინ ნეტარმა მარკოზმა გაუმხილა მას ყოველდღე უფალი თითო პურსსა და თევზს მიგზავნის, დღეს კი ორი გამომიგზავნა, რადგან სტუმარი მყავსო. მიცვალების წინ ნეტარმა მარკოზმა უფალს შეავედრა მთელი სამყარო. აბა სერაფიონს კი სთხოვა გამოქვაბულში დაემარხა იგი და შესასვლელი ქვებით ამოეგმანა. აბა სერაფიონმა იხილა, როგორ აღიყვანეს ზეცად ანგელოზებმა წმინდა მოსაგრეს სული. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფარო სრულიად საქართველო.